დილამშვიდობისა. ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმ მარი მალაზონიას სურდო თარგმანით. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, ადამიანის ჯანმრთელობაზე და შესაბამისად ჩვენი ამოცანა არის ცოდნის მეშვეობით, რომელსაც გადაცემის ფარგლებში ვიღებთ, გავიხანგრძლივოთ სიცოცხლე და გავაუმჯობესოთ ჩვენი ცხოვრების ხარისხი. საბოლოო ჯამში ეს არის ზოგადად სამედიცინო ცოდნის ამოცანა და თუ ჩვენ საუბრობთ ცხოვრების წესის ამა თუ იმ ფაქტორზე, შევთანხმდით, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი გულისხმობს რამდენიმე ფაქტორს და არ არის უბრალოდ სიტყვათა თანმიმდევრობა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ კვების წესს, ფიზიკურ აქტივობას, ძილის რეჟიმს, ყოველდღიური დასვენების და აქტივობის მონაცვლეობას, იმუნიტეტის წრთობას, მავნეჩვეების ქონას ან არ ქონას, სქესობრივი ცხოვრების კულტურას და ასე შემდეგ. დღევანდელი ჩვენი საუბარი ერთ-ერთ ამ ფაქტორს ეძღვნება მთლიანად და ცხადია, თქვენი თხოვნის გათვალისწინებით არის დაგეგმილი, რაც შეეხება სიახლეს, ისიც სწორედ ერთ-ერთ ფაქტორს ეძღვნება, კერძოდ ფიზიკურ აქტივობას და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ფიზიკური აქტივობის აუცილებლობაზე ყველა სამედიცინო პრობლემის შემთხვევაში, როგორც პროფილაქტიკის, ასევე დაავადების მართვის შემადგენელ კომპონენტად, ამ შემთხვევაში ცოტა მეტი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ, რადგან საქმე ეხება ალცჰაიმერის დაავადებას, ეს სიახლეზე მაქვს ლაპარაკი და სწორედ ალცჰაიმერის დაავადების შემთხვევაში ფიზიკური აქტივობის როლს სწავლობდა რამდენიმე ინსტიტუტი ერთდროულად. და როდესაც შედეგები შეაჯამეს, აღმოჩნდა, რომ სიფრთხილე მართლაც მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ფიზიკური აქტივობის ჩართვაზე ალცჰაიმერის დიაგნოზის მქონე პირებში, თუ რატომ და როგორ შეიძლება ეს პროცესი აისახოს დაავადების მიმდინარეობაზე და პროგნოზე, ამას ჩვენი სიახლის ბლოკიდან შეიტყობთ. ოქსფორდის უნივერსიტეტის ახალი კვლევის მიხედვით, ფიზიკური აქტივობა კარგია ალცჰაიმერის პროფილაქტიკისთვის, მაგრამ არა სამკურნალოდ. როგორც კვლევის წამყვანი სპეციალისტები აცხადებენ, ვარჯიში შეგვიძლია გამოვიყენოთ შემეცნების გასაუმჯობესებლად და დემენციის თავიდან ასარიდებლად. უკვე დაავადებული ადამიანის შემთხვევაში კი ფიზიკური დატვირთვა დაავადებას აჩქარებს და შემეცნების უნარს მცირედით აუარესებს. კვლევაში ალცჰაიმერის მქონე 500-მდე ადამიანი მონაწილეობდა. კვლევარების მეტვალყურეობის ქვეშ ისინი გარკვეულ ფიზიკურ აქტივობას ასრულებდნენ. კვლევის ერთ-ერთი ავტორის, ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორის სარა ლამბის განცხადებით, ზოგიერთი მონაწილის შემთხვევაში ფიზიკურმა დატვირთვამ გავლენა იქონია შემეცნებით უნარზე. აღმოჩნდა, რომ ვარჯიში მცირედით, მაგრამ მაინც აუარესებს პაციენტის მეხსიერებას. კვლევარები განმარტავენ, რომ ფიზიკურ აქტივობას შეუძლია დადებითი გავლენა იქონიოს დემენციის პროფილაქტიკაში და შეამციროს დაავადების ალბათობა. დაავადების არსებობის შემთხვევაში კი სპეციალისტები თავის შეკავებას გირჩევენ. მე მინდა მაყურებელმა გაამახვილოს ყურადღება, ჩვენ საუბრობთ ფიზიკური აქტივობის ინტენსიურ გამოყენებაზე უკვე დიაგნოზის მქონე პირებში, ანუ ალბათ თქვენც მიაქციეთ ყურადღება და მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ აქ ლაპარაკია მეხსიერების შეფასებაზე უკვე დიაგნოზის მქონე პირებში, რომელთაც გაუძლიერეს ფიზიკური დატვირთვა. აი ასეთი შედეგი აღწერა ოქსფორდის უნივერსიტეტმა, რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ თემას, როგორც დაგვირდით, თქვენი თხოვნით არის შერჩეული დღევანდელი გადაცემის სტუმარი და თქვენი თხოვნით არის შერჩეული დღევანდელი გადაცემის თემა. პედიატრი თემურ მიქელაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობისა, თემო, ძალიან სერიოზულ თემებზე საუბრობთ ყოველთვის ჩვენ და დღევანდელი თემაც არ არის გამონაკლისი. მე ავხსნი, რატომ საუბრობთ ამ თემაზე. მაყურებლისთვისაც რომ იყოს გასაგები, თქვენ გახსოვთ ჩვენი აპლიკაცია აირჩია შენი თემა, სადაც თქვენ გაქვთ შესაძლებლობა საკმაოდ გრძელ ნუსხაში თემების თქვენთვის საინტერესო თემა გამოყოთ. ყველა იმ მაყურებელს, ვისაც უსარგებლია ამ აპლიკაციით, კარგად ახსოვს, რომ ჩამონათვალი იცვლება და ამჯერად თქვენ უნდა ჰიგიენასთან დაკავშირებით მაგალითად შეგეძლოთ აგერჩიათ ორსული ქალის ჰიგიენა, ახალშობილის ჰიგიენა, ბავშვის და მოზარდის ჰიგიენა, ზრდასრულის, ხანდაზმულთა ჰიგიენა, ავადმყოფის ჰიგიენა და მოვლის წესები. მე ასევე გეტყვით, რომ ყველა ამ თემაზე ჩვენ პერიოდულად საუბრობთ ჩვენს გადაცემებში, თუმცა როგორც კვლევა მაჩვენა,
მაყურებელთა 38% დაინტერესებულია, რომ ვისაუბროთ ბავშვის და მოზარდის ჰიგიენაზე. დღეს სწორედ ამას გავაკეთებთ, თუმცა ასევე გეტყვით, რომ გადაცემის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ასევე გამოთქვათ თქვენი მოსაზრება და აირჩიოთ ზოგიერთი კრიტიკული მდგომარეობა, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, მაგალითად თავბრუსხვევა, გონების დაკარგვა, ვარდნის სინდრომი, ტვინის შერყევა, ან დარჟეჟილობა, ანევრიზმა თავის ტვინში, ან ჰემატომა თავის ტვინში. ასევე ძილის დარღვევა. ძალიან საინტერესოა, რომ მაგალითად ადრეული ასაკის ბავშვებში ძილის დარღვევის მიზეზებზე შეიძლება ვისაუბროთ მოსწავლეებსა და სტუდენტებში, ორსულებსა და მელოგინე ქალებში, ხანდაზმულებში, ღამით მომუშავე პირებში, ფიზიკური და გონებრივი დატვირთვის დროს. ეს იქნება ჩამონათვარი, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ უკვე გადაცემის შემდეგ. თუმცა 38% ეს არის ძალიან დიდი მაჩვენებელი ჩვენი მაყურებლისა თვლის, რომ ჩვენ საგანგებოდ უნდა ვისაუბროთ ბავშვების და მოზარდების ჰიგიენაზე. და მე გავამხელ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვლაპარაკობთ სუფთა ჰიგიენის ჭრილში, ანუ როგორც ჰიგიენისტები. ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ როგორც კლინიცისტები. ასე არ არის, ბატონო თემურ? გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჰიგიენის შესახებ ჩვენ შეიძლება რამოდენიმე წელიწადს კი ვისაუბროთ, იმ ხელა სხვა მასალაა. ეს არ ეხება მხოლოდ ბავშვთა და მოზარდთა ჰიგიენას, მათ შორის შეიძლება იყოს ახალშობილთა ჰიგიენა, შედიოდეს ძილის ჰიგიენა და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს შევეცდებით თქვენი ყურადღება კიდევ ერთხელ გავამახვილო იმ ჰიგიენურ ნორმებზე, მხოლოდ კიდევ ერთხელ გავმეორდები პედიატრის ჭრილში, რაც აუცილებელია თითოეულმა მშობელმა, ეს იქნება სხვადასხვა სეზონზე, იქნება დაუშვათ ზამთრის შემოდგომის პერიოდში თუ გაზაფხულის ზაფხულის პერიოდში მაქსიმალურად გაამახვილოს იმ ნორმებზე და რაც აუცილებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმისაც, რომ ბავშვი მაქსიმალურად გავაჯანსაღოთ, გავაჯანმრთელოთ და უფრო სრულფასოვანი იყოს როგორც სკოლამდელ დაწესებულებებში, ისე სასკოლო დაწესებულებებში. კერძოდ, შევეცდებით უშუალოდ ვისაუბროთ, მაინც ზაფხულის სეზონი იწყება და როგორც წესი ცნობილია, რომ მშობლები ცდილობენ, რომ მეტნაკლებად გადაიტანეს, გონიათ ზამთრის სეზონი, ანუ გადავიდნენ უკვე რესპირაციულ ვირუსული ინფექციების ფონი და შეუძლიათ უკვე ეს ბავშვები თავისუფლად გაუშვან იგივე სკოლამდელ დაწესებულებებში, ანუ სეზონური პრობლემები თვლით, რომ მოვიტოვეთ უკან. მოვიტოვეთ უკან, იმიტომ რომ მაინც სახეზე ქონდა რესპირაციულ ვირუსული ინფექციების, ქონდა მეტნაკლებად, თუმცა წელს არ ყოფილა გრიპის ისეთი სეზონური ეპიდემია, როგორც იყო შარშან წინ და სწორედ აქ ვიწყებთ ეს აქ პრაქტიკულად სხვა გარემოში მიდიან ბავშვები და სწორედ ამ დროს აი ჩვენ უკვე გველოდება სხვა სეზონური ინფექციები, როგორც არის დაუშვათ ნაწლავთა ვირუსული ინფექციები, ან ენტეროვირუსული ინფექციები და კიდევ ერთხელ მინდა გამიჯნო ნაწლავთა ვირუსული ინფექცია ენტეროვირუსული ინფექციებისაგან. ენტეროვირუსი შეიძლება არც კი ახასიათებს ეს ნაწლავთა გახშირებული მოქმედება, ღებინება და ასე შემდეგ. ის მიდის უფრო სხვა კლინიკური გამოვლინებით, გამონაყრით, მაღალი ცხელებით, ყელში გამონაყრითა და ასე შემდეგ, რომელიც უკვე დაიწყო ეხლა ამ სეზონზე, თუმცა ხდება სხვადასხვა ბაქტერიული ინფექციები, აი მაგალითად ეხლა გქონდა სტრეპტოკოკული ინფექციების სეზონი, გავრცელდა მეტნაკლებად კუნთრუშა, თბილისში იყო ატიპიური კუნთრუშის შემთხვევები. ანუ სწორედ აი აქ უნდა დავიცვათ უკვე ის სეზონური რეკომენდაციები, ის სეზონური ჰიგიენური ნორმები, რაც კიდევ ერთხელ თავიდან აგვაცილებს ამ დაავადებების მიმდინარეობას. მე უფრო დეტალურად დაგისვამთ კითხვებს, იმიტომ რომ თქვენ ყოველდღიურად სწორედ ამ დიაგნოზის მქონე ბავშვებს ხვდებით და უამრავ ბავშვს ხვდებით. დავიწყოთ იქიდან ჰიგიენას რა წილი მიუძღვის ამ დაავადებების გავრცელებაში. თქვენ ბრძანეთ ენტეროვირუსული ინფექცია, თქვენ ბრძანეთ სხვადასხვა სახის ბაქტერიული ინფექციები, რომელიც აქტუალურია სწორედ ზაფხულის სეზონზე. ასეთ შემთხვევაში ჩვენ რომელ ჰიგიენაზე ვლაპარაკობთ? პირად ჰიგიენაზე ვლაპარაკობთ, ოჯახურ ჰიგიენაზე ვლაპარაკობთ, ჰიგიენა, რომელიც დაკავშირებულია მაგალითად წყლის მოხმარებასთან, სად არის რისკები აი ამ დაავადებების გავრცელებისათვის და მე უშუალოდ დაავადებებზე ვისაუბროთ. ბატონო, რა თქმა უნდა დავიცვათ როგორც პირად ჰიგიენა ოჯახის პირობებში, ისე აუცილებელია სკოლამდელ და სასკოლო დაწესებულებებში, განსაკუთრებით ეს ეხება ადრეული ასაკის ბავშვებს, ანუ ბავშვებს შესაბამისად 3-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვები, 7-დან 12 წლამდე და ასე შემდეგ. პირველ რიგში, როგორც მოგეხსენებათ, სეზონურად მეტნაკლებად მაინც საქართველოში შემოდის სეზონური ხილი, ხო? აი მაგალითად იყო ეხლა მარწყვი გავრცელებული, მარწყვს პირველ რიგში ჭირდება გამდინარე წყლით ხშირი გარეცხვა, ხო? ამიტომ აუცილებელია როგორც სკოლამდელ დაწესებულებებში, ისე ოჯახის პირობებში მუდმივად გამდინარე წყლის არსებობა, შესაბამისად უწყვეტად წყლის მიწოდება და არა ისე რომ ჩვენ ეს წყლები დავაგროვოთ რაღაც რეზერვუარებში, თუ არ მოხდება მისი სტორიკლორირება, შეიძლება იქ პირიქით რაღაც ნაწლავთა ინფექციის რაღაც ბაცილა გავრცელდეს. მოდით აი ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. თქვენ ახლა რეალურად ძალიან სერიოზული
პრობლემა წამოჭერით, საჭირბოროტო საკითხი, რომელიც არა ერთ ბავშვს, არამედ ბავშვთა ძალიან დიდ ჯგუფს ეხება. ჩვენ ვლაპარაკობთ მაგალითად დაწესებულებაზე, სადაც არიან ბავშვები, რომ აუცილებელია იყოს არა წყლის რეზერვუარი, არამედ გამდინარე წყალი იმისათვის, რომ ბავშვები დაცულები იყვნენ ინფექციებისაგან. რა თქმა უნდა, მაგალითად სეზონურ ხილს ჭირდება პირველ რიგში წყლით დამუშავება, ხო? სასურველია დაახლოებით 9 საათის განმავლობაში მოვათავსოთ გამდინარე წყალში და შემდეგ გამდინარე წყლით გავურეცხოთ. აი განსაკუთრებით მარწყვის სეზონი იყო და მარწყვის მეტნაკლებად ნიადაგთან ახასიათებს შეხება, ის შეიძლება ფეკალიებით ან სხვადასხვა დაუშვათ ქელმითებით იყოს დაბინძურებული და შესაბამისად დაახლოებით 9 საათიანი 40 წუთიანი დამუშავება ჭირდება. იგივე პრინციპია ხა მაგალითად კიტრი, პომიდორი, მწვანილი, ნებისმიერ სეზონურ პროდუქტთან ეს იქნება როგორც ბოსტნეული, იგივე პრინციპია ხორცის დამუშავებას, ხო? ნებისმიერი უნდა მოთავსდეს განსაკუთრებით ბავშვებისთვის გამდინარე წყალში, გამდინარე წყლით უნდა დამუშავდეს და ეს კიდევ ერთხელ ეს პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვა აგვაცილებს სწორედ ამ ნაწლავთა როგორც ვირუსული ინფექციებს, ისე ენტეროვირუსული ინფექციებს. აუცილებელია ხელის ხშირად დაბანვა, როგორც სკოლამდელ დაწესებულებაში მისვლისას, ასევე სკოლამდელ დაწესებულებიდან გამოსვლის შემდეგ. აუცილებელია ჰიგიენური ტუალეტური რეჟიმის ჩატარება და ბავშვების განათლება. მასწავლებელმა პირველ რიგში ჩვევების ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, ჩვევების ბავშვები უნდა გაანათლოს როგორც სკოლამდელ დაწესებულებაში, უნდა ასწავლოს როგორ დაიბანოს ხელი, როგორ რამდენჯერ დაიბანოს ხელი, ეს იქნება საკვების მიღებამდე თუ საკვების მიღების შემდეგ, მაქსიმალურად სველი წესით უნდა დამუშავდეს სკოლამდელი დაწესებულებები დილას, შუა დღეს ან საღამოს, მაინც უნდა განიავდეს ხშირად, იმიტომ რომ სწორედ ეს ოღონდ უნდა ორ პირი მაინც უნდა გაკეთდეს, ბავშვები უნდა გამოვიყვანოთ საკლასო დაწესებულებიდან. კი არ დავაყენოთ ორ პირში, არამედ გავანიავოთ. გავანიავოთ დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში და ყველა მეორე ან პირველი გაკვეთილის შემდეგ მაინც, იმიტომ რომ თავიდან ავიცილოთ სწორედ ეს როგორც ვირუსული ინფექციების, ისე ბაქტერიული ინფექციების გავრცელება და რაც თავარია დაავადებული პაციენტი, დაავადებული ბავშვი ეს იქნება ვირუსული თუ ბაქტერიული ინფექციით, არ უნდა მივიდეს სკოლამდელ დაწესებულებებში. აი მე მინახია შემთხვევები, როცა მშობლები ატანენ წამლებს, განსაკუთრებით ეს კიდევ ერთხელ ეხება კერძო სასწავლებლებს, იმიტომ რომ მშობელი გასაგებია მუშაობს, სხვა საშუალება არ აქვს, უნდა მიიყვანოს ბავშვი. დამტოვებელი არ აქვს, მაგრამ თუმცა ბიულეტენი ჩვენ შეგვიძლია უპრობლემოდ გავცეთ, ხო, მშობელზე. ამიტომ აუცილებელია ესეთი ბავშვი დაახლოებით 2-3 დღის განმავლობაში იყოს იზოლირებული და ოჯახშიც უნდა იყოს იზოლირებული მის გარშემოყოფებიდანაც. ანუ როგორ? უნდა მოხდეს მისი ოთახის განიავება, ხშირად სველი წესით დამუშავდეს, უნდა ჰქონდეს მხოლოდ მისთვის საჭირო მოხმარების პირადი ნივთები, სხვა არ უნდა გამოიყენოს და აი აქედან გამომდინარე მაქსიმალურად შევეცდებით ჩვენ გავაჯამრთელოთ ჩვენი ბავშვთა მოსახლეობა. აი აქედან გამომდინარე თუ ჩვენ უკვე ვიცით, სად არის ეს რისკები, მოდით ვისარგებლოთ შემთხვევით, რა კი თქვენ კონკრეტული დაავადებებიც ახსენეთ, როგორ გადაეცემა ენტეროვირუსი, როგორ ვრცელდება ენტეროვირუსული ინფექცია, რითი განსხვავდება ის ბაქტერიული ინფექციისაგან და მისი გავრცელებისაგან, როგორ გადაედება მაგალითად ბავშვს ენტეროვირუსი და რა შემთხვევაში დაემართება მას ბაქტერიული ინფექცია. კი ბატონო, ენტეროვირუსი და ნაწლავთა ვირუსი, ანუ კიდევ ერთხელ გავმიჯნოთ, მისი გადაცემის მექანიზმი ძირითადად არის ფეკალურ-ორალური, ანუ დაბინძურებული საგნებიდან, ან ჭუჭყიანი ხელებიდან, ან სხვადასხვა დაბინძურებული საგნების მიღებით. რაც ჰიგიენასთან კავშირში ძალიან აქტუალურია. ძალიან აქტუალურია, აი კერძოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს დაკავშირებულია იმასთანაც, რომ ალბათ ეს პროდუქტი მოთავსებულია გარეთ, დაუშვათ, აი გინახია თქვენ, თუ მიდიხართ დასავლეთის მიმართულებით გზებზე საზამთრო არის, ხა მაღალ ტემპერატურაზე. ზოგჯერ გაურეცხავის იქვე გაჭრა და დაგემოვნებაც და ბავშვებისათვის განსაკუთრებით. და სწორედ ეს ქმნის მაღალი რისკის მატებას ნაწლავთა ვირუსული ინფექციების გავრცელებისა, როგორც არის დაუშვათ როტავირუსული ინფექცია, ნოროვირუსული ინფექცია, ასტროვირუსი და ასე შემდეგ. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო 3 წელია პროფილაქტიკას ჩვენ როტავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას ვახორციელებთ და 2 თვის ასაკიდან ვაკეთებთ ამ როტავირუსული ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინას. ეს პროგრამულია სახელმწიფო პროგრამულია სახელმწიფო უფასოა, საკმაოდ მაღალი ხარისხის. თქმა მინდოდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მაყურებელმა იცოდეს, რომ აი ასეთი შესაძლებლობა არის უფასო და ხელმისაწვდომი. კი ბატონო, და არის საკმაოდ მაღალი ხარისხის ევროპული ვაქცინა, რომელიც პრაქტიკულად უფასოდ ბავშვთა მოსახლეობას 2
თვისას ეკიდან უკეთდება ამბულატორიაში იქნება, პოლიკლინიკაში თუ სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში. და შესაბამისად როტავირუსული ინფექცია მეტნაკლებად გადანაცვლებულია. თუმცა 2 წლის წინ, 1 წლის წინ ჰქონდა ნოროვირუსული ინფექციების აფეთქებების შემთხვევა, როგორც დაუშვათ იყო აჭარის რეგიონში, განსაკუთრებით ზღვის სანაპიროზე, იყო კახეთის რეგიონში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მარტივად მიმდინარეობს, თუმცა მაინც 2-3 დღიან იზოლაციას მოითხოვს, ხო? ასევეა ცალკე უკვე ენტეროვირუსული ინფექციები, ეხო და კოქსაკის ვირუსები, ეგრეთ წოდებული ხელფეხპირის ინფექცია, იყო შარშან და ანუ რას ნიშნავს ხელფეხპირის ინფექცია? მაღალი ცხელება და გამონაყარი პირის ღრუში, ტუჩების ირგვლივ და ხელის და ფეხის გულებზე. გავრცელებული იყო ესეთი ეპიდემია, რომ თურქეთის სანაპიროზე იყო სწორედ ეს შემთხვევები, თუმცა მე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოშიც საკმაოდ ბევრი იყო, მარტივად მიდის ინფექცია, საკმარისია პაციენტის იზოლირება, 2-3 დღიანი მკურნალობა, სიმპტომური მკურნალობა არ მოითხოვს არც ანტიბიოტიკოთერაპიას, თავია წყლით დიდი რაოდენობით მიღება, თუ ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავამუშაოთ პირის ღრუს და დამუშავება პირის ღრუს ისე არ უნდა გავიგოთ, რომ ვიყენებთ სხვადასხვა რაღაც ეგრეთ წოდებულ ამოსასმელებს და ასე შემდეგ. მექანიკურად არ უნდა დავაზიანოთ. მექანიკურად არ უნდა დავაზიანოთ, აუცილებელია დიდი რაოდენობით წყლის მიღება, სხვადასხვა ელექტროლიტური ხსნარები და მხოლოდ სიმპტომური სიცხის დამწვევის საშუალებები და დაავადება 3-4 დღის შემდეგ პრაქტიკულად უკვალოდ გადის. ზოგიერთ შემთხვევაში ვიყენებდით გორმონალურ საშუალებებსაც, იმიტომ რომ სტომატიტი იყო საკმაოდ ტკივნეული და 2-3 დღიანი ჰორმონის ჩართვა ამ პროცესს პრაქტიკულად ალაგებდა. მაყურებელი დილამშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. იცით რა მაინტერესებს? აი რამდენად რეალურია ბავშვის გაყვანა დავუშვათ ბაკურიანში ზუსტად იმ პერიოდს რომ დაემთხვეს, როდესაც არის ფიჭვის მტვერი, ასე არის ხალხში გავრცელებული და ფიჭვის მტვერს და მურაბას თუ აქვს მართლა რაიმე სარგებელი და მაპატიეთ გვიან შემოგიერთით და იქნებ გაგვიმეოროთ ნადგამ წყალზე რა აქვს უარყოფითი ამ ნადგამ წყალს. მადლობთ. კი ბატონო. ჩვენ ნადგომ წყალზე არ გქონდა საუბარი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ ონკანის წყალი, რომელიც ჩამოვასხი ჭურჭელში, დავდგით, დავაყოვნეთ, დავაცადეთ მას რამდენიმე წუთი და შემდეგ გამოვიყენეთ, ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკია რამდენიმე საათი შეიძლება საღამოს ჩამოვასხოთ და დილით გამოვიყენოთ. აქ ლაპარაკია რეზერვუარებში დაგუბებული წყლით პროდუქტების გარეცხვაზე, როდესაც ჩვენ ეკონომიურად ვრეცხავთ პროდუქტებს და ეს შეიძლება იყოს რისკი სხვადასხვა სახის ინფექციების ბავშვების შემთხვევაში. უპირატესობას ვანიჭებთ გამდინარე წყლის ჭავლქვეშ გარეცხილ პროდუქტებს, როდესაც გვინდა მაგალითად საბავშვო ბაღში მყოფი ბავშვებს თავიდან ავარიდოთ ესა თუ ის ინფექცია. ეს გქონდა მხედველობაში. რაც შეეხება ყვავილობას, მე უნდა გავამხილო თემო, თქვათ სიმართლე. სტუდიაში შემოსვლამდე ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე და საუბრობდით, რომ ორივე უკიდურესობა ძალიან ცუდია. როდესაც გვაქვს მაპატიეთ ამ გამოთქმის ახირება, რომ აუცილებლად ყვავილობის სეზონზე წავიყვანოთ ბავშვი მიუხედავად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ან მეორე უკიდურესობა, რომ არ წავიყვანოთ კატეგორიულად ბავშვი. სად არის ოქროს შუალედი? ბატონო, ესეთი ოქროშუალედი პრაქტიკულად მართლაც არსებობს, იმიტომ რომ ესეთი რეკომენდაცია, რომ არ გაიყვანოთ ბავშვი ან ყვავილობის სეზონზე, არ წაიყვანოთ დაუშვათ ზღვის კურორტზე, ესეთი რეკომენდაცია არ არსებობს. თუ არც ის რეკომენდაცია არსებობს, რომ ყვავილობს მაინდა-მაინც იქ დავსვათ ბავშვი მაინც. რა თქმა უნდა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყვავილობის სეზონი მაინც დაკავშირებულია არამდგრად ამინდებთან, ხო? ქარი ზუსტად ყვავილობას უწყობს ხელს, რომ დაიმტვეროს მცენარეები, ხშირი წვიმები და სწორედ ესეთ პერიოდში არის არამდგრადი ამინდი, პაციენტი შეიძლება გაცივდეს ელემენტარულად რომ დავანებოთ თავი, ან სხვადასხვა რაღაც ვირუსული ინფექციის, ეს იქნება კორონავირუსი, იქნება დაუშვათ რინოვირუსი თუ გრიპის ვირუსი და ასე შემდეგ, იმ პერიოდში იქ დაემართოს. ეხლა რაც შეეხება თუ პაციენტს აქვს კონკრეტულ ხემცენარეზე ან სარეველა ყვავილებზე ალერგიული რეაქცია, რა თქმა უნდა, სასურველია ასეთი ბავშვი ან საერთოდ არ გავიყვანოთ ამ კონკრეტულ რეგიონში, ან მას ერთი თვით ადრე, ან 2 კვირით ადრე ჩაუტაროთ სპეციალური პროფილაქტიკური მკურნალობა. რა თქმა უნდა, თუ მშობელს უნდა გაყვანა, ესეთი რეკომენდაცია არ არსებობს, მშობელს უპრობლემოდ შეუძლია წაიყვანოს. თუ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ყვავილობა იწყება ადრეულ გაზაფხულზე და გრძელდება გვიან შემოდგომამდე. ყვავის ხემცენარეები, სხვადასხვა სარეველა ბალახები და ასე შემდეგ. მაშინ პრაქტიკულად არც არ უნდა გავიყვანოთ, ხო, ბავშვები?
და საქართველოში ბოლო პერიოდში ალერგოლოგიის ცენტრმა დაიწყო რაღაც პროგნოზს აცხადებენ, არის უამრავი ინტერნეტ საიტები, სადაც შეგიძლია ამოიკითხოთ თუ რა კონკრეტულ ხელმძენარეზე იქნება თუ რომელ რეგიონში არის ყვავილობა. რომელ რეგიონში სად რა ყვავის და სწორედ ამ დროს შეგიძლიათ თქვენი ბავშვი მეტნაკლებად არ გაიყვანოთ. ან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რისკები აქვს, რა თქმა უნდა. 2 თვით ან 1 თვით ადრე მოამზადოთ ალერგიისთვის, ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტოზური საშუალებები და გაიყვანოთ. აი მაგალითად არის ძაღლზე, კატაზე ალერგია, ხო? ესეთი რეკომენდაცია ხო არ არსებობს, რომ ძაღლი და კატა სახლიდან გაიყვანეთ, ხო? ვაკეთებ დესენსიბილიზაციას, შესაბამისად ეს ბავშვი თუ იქნება თუ მოზრდილი, კატაც ყავთ სახლში და ძაღლიც, ხო? ესეთ რეკომენდაციას ჩვენ ვერ ვაცვლით. მეც მეტნაკლებად ვცდილობ, რომ სწორედ ამ ყვავილობის პერიოდზე საუბარი ადრეული გაზაფხულზე. სწორედ ამ დროს გვაქვს ჩვენ არამდგრადი ამინდები და ვცდილობ, რომ ურჩიო, რომ ამ პერიოდში იქნება მაინც ცოტა გადავავადოთ და არ გავიყვანოთ ამ კონკრეტულ რეგიონში. თუმცა კიდევ ერთხელ თუ ბავშვი ჭირდება, თუ გააჩნია რა პათოლოგიით არის დაავადებული პაციენტი, ხო? რა თქმა უნდა, აი მაგალითად არის სპეციფიკური ინფექციები, ფილტვის ქრონიკული ინფექციები, ამ დროს პირიქით ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებების დროს აუცილებელია სწორედ ამ ყვავილობის პერიოდში გაყვანაც კიდეს და უფრო ეგრეთ წოდებული განიავება. თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის რაღაც კონკრეტულ ნივთიერებაზე ალერგია. რაც შეეხება ხე გირჩის მურაბას, მტვრის მურაბას, ესეთი რეკომენდაცია არ არსებობს, ხო? მე არ შემხვედრია ესეთი რეკომენდაცია. ნამდვილად და ჩვენ საერთოდ უნდა ალბათ კრიტიკულად შევაფასოთ ნებისმიერი პროდუქტი და რჩევა, რომელსაც არა გათვითცნობიერებული, არა პროფესიონალი გვაძლევს, იმიტომ რომ თავად განმარტება მურაბის გულისხმობს იმას, რომ ეს არის შაქრის სიროპში მოდუღებული ესა თუ ის პროდუქტი. ავტომატურად შაქრის სიროპით დატვირთვა ბავშვის სისტემატურად არ არის სწორი არჩევანი. მით უფრო რომ ესა თუ ის ნივთიერება რა გავლენის მატარებელია ბავშვის ჯანმრთელობაზე, ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით. მით უფრო კიდევ ერთი გარემოება გირჩის მურაბა, თავად გირჩი როგორც პროდუქტი საჭმელად არ არის ჩვენი ეთნიკური თავისებურებით გათვალისწინებული და ჩვენი ეროვნული კვების რაციონის ჩვეული კომპონენტი არ არის. შესაბამისად ჩვენ ამასთან დაკავშირებით რეკომენდაციას ვერ გავცემთ. თუმცა ჩვენ გვაქვს ახლა რუბრიკა, რომელსაც ქვია მშობლის დღიური და ეს რუბრიკა ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ აქ მშობლების თავგადასავალია, იმ მშობლებისა, რომელთა შვილებს გარკვეული სირთულეები ჰქონდათ. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია სირთულეები, რომელთა გადალახვაც მშობლებს უხდებათ. თავდაპირველად თქვენ გახსოვთ, დედები ყვებოდნენ მხოლოდ გულახდილად, თუმცა ახლა უკვე მამები ჩაგორდნენ. მოკლედ, მშობლის დღიური აერთიანებს დედებსაც, მამებსაც, ბებიებსაც, ბაბუებსაც, მაშინ, როდესაც ბავშვებს გარკვეული სირთულეები აქვს. და ეს ისტორია, როგორც დაგვიყვით, მთელი საქართველოდან იყრის ჩვენთან თავს, ამჯერად ეს არის ისტორია ფოთიდან. ჩემმა შვილმა საკუთარი თავი მაპოვნა. ჩემი შვილის სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნება. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა უნდა შენშვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე ბიზნეს მიღწევაში. მე გაბრიელის მამა ვარ. ბედნიერებაა ჩვენთვის, დათუნა არის ჩვენის ბედნიერების წყარო, ჩვენი პოზიტივი, დათუნა რო იღვიძებს, ყველა ვიღვიძებთ, მაშინ ყველა ცოცხლდებით. თუ მოწყენილო დედა რატო არ იცინი? ძალიან ყურადღებიანია თვითონაც ჩვენს მიმართ. არ ვთვლი განსხვავებულად. კი, განსაკუთრებული ისაა, რომ მეტი ყურადღება ჭირდება წაყვანა ვარჯიშები. ეს ალბათ მეტი პასუხისმგებლობაა ჯანმრთელობის მხრივ, თორე დანარჩენი, როგორც ჩვეულებრივ ჯანმრთელ ბავშვს, ისე გვაქვს მის მიმართ დამოკიდებულება და ამიტომ ალბათ ჩვენ კიდევ არ ვართ ალბათ ჯერ ჩაფიქრებულები იმაში თუ რა ხდება ჩვენთან. მაგრამ ვფიქრობთ, რომ ყველაფერი საუკეთესო ხდება. ბედნიერი ვარ, რომ ვარ დათუნას დედა. დათუნა დაიბადა 29 ოქტომბერ ქალაქ ფოთში 2006 წელს. დაიბადა დღენაკლული, გარკვეული პრობლემებით ასფიქსიაში. მესამე დღეს გადაიყვანეს ქუთაისში რეანიმობილით, რეანიმაციაში იწვა 2 დღე, მერე 40 დღე იწვა ინტენსიურ თერაპიაში. 1 წლის რო იყო, უკვე მაშინ დაგვისვეს დიაგნოზით ბავშვთა ცერებრალური დამბლა, კვადროპლეგია, 4 კიდურების. 4 წლის ასაკში დაგვემართა ეპილეფსია. დავიწყეთ მკურნალობა ვარჯიშები, დღემდე ვარჯიშობთ.
პატიოსნად, სახლშიც, ვარჯიშებზეც 8 წელი თბილისში დავდიოდით. იქ ვარჯიშობთ, ახლა გაიზარდა უკვე და სტარტულია უკვე იმ ხელა გზაზე სიარული, დავდივარ ჩაქვში. ისეთი ბავშვია თვითონ, რომ არ გვაგრძნობინებს არანაირ სირთულეს. არ გვგრძნობთ იმას ნამდვილად, რომ დავითიკოს აქვს რამე პრობლემა. ვიცი რომ უნდა ჩავაცვა, ვიცი რომ უნდა ვაჭამო, ვიცი რომ უნდა გავიყვანო სკოლაში, მოვიყვანო. ჩვეულებრივი ცხოვრების წესია ჩემი, უბრალოდ განსხვავებული სხვისგან. ჩემი ცხოვრებაა განსხვავებული და არა დავითიკო განსხვავებული, ალბათ ისე ვთქვი ისევე. ძალიან კეთილია, ძალიან უყვარს კეთილი განწყობა, სიმღერა, ცეკვა, არ გვაძლევს იმის საშუალებას და უფლებას, რომ ჩვენ ვიყოთ მოწყენილები. სულ უნდა ვიცინოთ, სულ უნდა ვიცეკვოთ, სულ უნდა ვეთამაშოთ ბურთი, სულ ყურადღების ცენტრში კი უყვარს ყოფნა. უყვარს ძალიან თავისი ძმა. ლევანი არის მისთვის ალბათ ყველაფერი კიდე. რაცაც ლევანის უყვარს, ის უყვარს დავითის, და ისევე რაც დავითის უყვარს, ის უყვარს ლევანის. ლევანი კიდე არის ძალიან პასუხისმგებელი ძმა. მე რო წავიდე საქმეზე, დაიტოვებს. კიდევაც აჭმევს, დაალევინებს წყალს. ყველანაირად მოუვლის, მართლა არ მეშინია ლევანისთან რომ დავტოვო ბავშვი. ამას არ აქვს არანაირი პრობლემა, მე რო სადმე წავიდე და დავტოვო. სკოლაში ახლა დასვენებაზე რო შევდივარ, რატო შემოდიხარ, რომ გადიო ბავშვებთან ვარო მეო. არ უყვარს რო შევდივარ კაცობს. უყვარს ბურთის თამაში, ლევანი რო პასს აძლევს. პასი მომეცი? მე მაგარი ვარო იძახის. გვაქვს რეზინის ბურთი, რომელთაც ვთამაშობ და ვანგრევთ კედლებს. აი ეს უყვარს მუსიკა და ბურთი. და თუნდაც მომავალზე რო ვფიქრობ, ძალიან მინდა რომ როცა ცოტა მოჭკვიანდება და არ იქნება ცელკი ძალიან, რომ მოусმენს მასწავლებელს კარგად, თუ კი არის სპორტში საშუალება, ჯერ არ ვიცი, არ გამიგია, მინდა რომ მივიყვანო ხალხურ სიმღერაში. მინდა რომ ვამღერო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხმა აქვს. შეუძლია აყვეს, ახლა ჩვენ ოჯახი როცა იკრიფება მთელი ოჯახი არის ხალხურ სიმღერებს მღერიან, ამას სვამენ მაგიდის თავში და ეს ჩვეულებრივად ყვება. მეტადელზე არ ჩერდებით. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ყველაფერი დავითიკომ, ისე იცხოვროს ჩვეულებრივად, სრულყოფილად. კრისტიშანავას სიუჟეტი ამ ციკლიდან იყო ერთი ფურცელი იმ დიდ წიგნში, რასაც ქვია ჩვენი გადაცემის მეგობარი მშობლების თავგადასავალი, ბავშვების თავგადასავალი, რომლებიც ჩვენს გვერდით ცხოვრობენ და მათ ძალიან სჭირდება საზოგადოების მხარდაჭერა და არანაკლებ სჭირდებათ მათ მშობლებს საზოგადოების მხარდაჭერა. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და სეზონურ სამედიცინო პრობლემებზე ვსაუბრობდით. ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო, რაც შეიძლება იყოს ჩვენს ორგანიზმში და ალბათ ყველაზე თვალსაჩინო არის კანი. იმიტომ რომ ყველაზე ხილული ორგანოა, ისევე როგორც ყველაზე დიდი ორგანო. და ზაფხულში ბავშვებში შეიძლება აღმოჩნდეს კანის სამიზნე. როგორც სამედიცინო პრობლემების, ასევე ჰიგიენის თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული რეკომენდაციები ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. რატომ გვაქვს საგანგებოდ სწორედ სეზონთან დაკავშირებული რეკომენდაციები კანის ჭრილში? ბატონო, მაღალ ტემპერატურის დროს, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, როცა ბავშვები მიდიან ზღვის კურორტებზე, კანი ელემენტარულად შეიძლება გამოშრეს, თაშიც, რა თქმა უნდა, იმის და ექიმმა რეკომენდაცია უნდა მივცეთ ამ შემთხვევაში სითხეებით დატვირთვით გამოვიყენოთ მისი დატენიანება, თუ ზოგიერთ შემთხვევაში გამოვიყენოთ სხვადასხვა დამატენიანებელი ან ადგილობრივი საშუალებები, თუმცა ზაფხულის პერიოდში ჩვენ მაინც დამატენიანებელ საშუალებებს ვერ იდებით. პირველ რიგში არის მაინც გარუჯვა, ალბათ გარუჯვისთვის აუცილებელია ბავშვები მაქსიმალურად დავიცვათ მზის პირდაპირ მოქმედების ხივებისაგან, აუცილებელია სპეციალური დამცავი საშუალებების გამოყენება, განსაკუთრებით იმ ბავშვებს, რომელსაც სხვადასხვა თეთრი ლაქები აქვთ, ეს არ არის აუცილებელი. ჭრელი აქვთ კანი, ზოგადად და ლაქები აქვთ. უფრო მეტად თეთრები არიან, ამ შემთხვევაში აუცილებელია მაღალი დამცავების მქონე სპეციალური საცხის საშუალებების გამოყენება. იმისაც, რომ კანი თუ არ იქნა მოვლილი, შეიძლება ის დაინფიცირდეს, იყოს სხვადასხვა ჩირქოვანი ინფექციების წყარო, როგორც სტაფილო ან სტრეპტოდერმების წყარო, რომელთაც მომართვენება როგორც წესი ზაფხულის პერიოდში იზრდება და ჩვენ აქ ვიწყებთ უკვე პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვით, ვურჩევთ პაციენტს და მის მშობლებს და ვიწყებთ უკვე სხვადასხვა სამკურნალო საშუალებების. თუმცა დაავადებები ზაფხულში, რომელთა ამოცნობაც სწორედ კანიდან იწყება. ანუ გვაქვს კანზე გამონაყარი და ამის მიღმა შეიძლება იყოს არაერთი, არამედ რამდენიმე სხვადასხვა დაავადება. კი ბატონო, აი კანის გამონაყარი მაინც ასოცირდება ზღვის კურორტებთან, ან
გამდინარე თქვა მტკნარ წყალს კურორტებთან აქ აუცილებელია სწორედ ეს სანაპიროები მაქსიმალურად იყოს მოვლილი რაც ბოლო პერიოდში მეტნაკლებად საქართველოში ზღვის სანაპიროები უკვე მოვლილი ხდება ხო დაახლოებით 10 წლის წინ 5 წლის წინ იყო კატასტროფული მდგომარეობა და სწორედ იქ იყო ფეკალიები მე მინახია სხვადასხვა ბავშვის საფენებით მოფენილი ზღვის სანაპიროები თუმცა ეხლაც არის რა თქმა უნდა განსაკუთრებით ეს ურეკის სანაპიროს ეხება და სწორედ აქედან მოდიან პაციენტები სწორედ ამ ნაწლავთა ვირუსული ინფექციებით, მოდიან ენტეროვირუსული ინფექციებით, მოდიან კანის დაზიანებებით, ჩირქოვანი დაზიანებებით, კანის ჩირქოვანი დაზიანება ჩვენ ესე მარტივად შეიძლება ის არის მაინც სტრეპტოკოკი ძირითადი გამომწვევი, სტრეპტოკოკმა შეიძლება დააზიანოს თირკმელები, ნეფრიტის სახით წავიდეს, შეიძლება დააზიანოს გული კარდიტის სახით წავიდეს, ნუშურად ძირკვლები და ასე შემდეგ. და სწორედ ეს იყოს კანი ერთ-ერთი მიზეზი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აუცილებელია ის პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვა, სწორედ ასეთ კურორტებზე. ბავშვი აუცილებლად როცა ზღვაში ბანაობს, ან ზღვიდან ამოსვლის შემდეგ ერთხელ მაინც უნდა გადავავლოთ წყალი. ხშირად უნდა იბანაოს ზღვის ზაფხულის პერიოდში, დილას ან საღამოს მაინც გამდინარე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამდინარე წყლით და არა რეზერვუარში დაგროვებული წყლით. თბილი არ არის აუცილებელი ცივი წყლის გამოყენება ბავშვებში, უნდა გადავალოთ თბილი წყალი. არც ცხელი და არც უკიდურესად ცივი. არც უკიდურესად ცივი წყალი, გამოვიყენოთ ის დამცავი საშუალებები, რომელიც მაქსიმალურად თავიდან აგვარიგებს ამ ინფექციების გავრცელებას. თუმცა ზაფხულის პერიოდში, აი ხა მაგალითად თბილისშიც და საქართველოს რეგიონში ქონდა ვეზიკულური გამონაყარი ახასიათებს ჩუტყოვანი გამონაყარი იყო ჩუტყოვილის საკმაოდ ბევრი შემთხვევა, თუმცა ჩუტყოვილა მეტნაკლებად ამ სეზონზე მიდიოდა მაინც მარტივად არ ქონია არანაირი გართულება. გართულების შემთხვევაში მეტნაკლებად მაინც მობილიზირებულია ჩვენი სამედიცინო პერსონალი და ეს გართულებიც ადრეულად ხდებოდა. კუნთრუშა ახსენეთ თქვენს აქტუალური იყო სეზონურად, იყო რამდენიმე შემთხვევა და არ არის გამორიცხული რომ ზაფხულში ქონდეს არაერთი შემთხვევა. კუნთრუშის ამოცნობასთან დაკავშირებით მაყურებელი აღმოჩნდა რომ დიდი ხანია გველოდება, მოდით უპასუხოთ და კუნთრუშაზე გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი. დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. მოგესალმები ხალბატონო მარი. თქვენ სტუმარს მიესალმები, აი მე ყოველ დღე გიყურებ თქვენ გადაცემას. თემურს მივესალმები და ბატონო თემურ, ბავშვების ჯანმრთელობა როგორ იქნება, რომ ყველა ხილი ატამი არ უნდა აწამო ბავშვებს, არ შეიძლება შხამიანია, მოსრეული შხამიანია, კონტროლი არ არის, არ ამოწმდება გენათვალე თქვენი ექიმები ვდანდებით სიმართლეს იზახით, მაგრამ შხამის გაზეკილი მოსრეულია ატამი არის უმაღლესი, 10 ჯერ დასხმული შხამიანი. მაგის ჭამა ბავშვი როგორ შეიძლება? არ შეიძლება, ხო და კონტროლი იყოს გენათვალე, ხალბატონო მარი, იყოს კონტროლი, არაფერზე კონტროლი არ არის. ყველაფერი იშხამება და ბავშვების იშხამება. არ გათიშოთ ბატონო, საიდან გვირეკავთ უკაცრავად თქვენ? როგორ? საიდან გვირეკავთ ბატონო თქვენ? თელავიდან. გაიხარეთ ბატონო, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. შხამის ცალზე, არასამოდ ბავშვებს. გაიხარეთ ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. აბსოლუტურად გულწრფელი იყო. ნახეთ ხმაზეც, შინაარსზეც ჩვენ დაფიქრება გვმართებს ყოველდღიურად და რაც მთავარია ჩვენ ამაზე ვფიქრობთ, უნდა ვთქვათ გულწრფელად ასევე რომ ეს არის დიდი თავსატეხი. რა თქმა უნდა ჩვენ სისტემატურად საუბრობთ ხილის და ბოსტნეულის სარგებლობაზე და მაყურებელს ალბათ უჩნდება კითხვა თქვენ კი გვეუბნებით, მაგრამ აგერ ბატონმაც დაადასტურა გლეხი გვეუბნება რომ იწამლება არასწორად. ხშირად მე მაქვს ხოლმე მიმართვა, არ ვიცი, რა თქმა უნდა, რამდენად აღწევს ადრესატთან და რამდენად გაითვალისწინებს ვინმე ამ ჩემს ნათქვამს, მაგრამ როგორც კი იწყება პროდუქტების მოვლა ქიმიკატებით, ყოველთვის გთხოვთ ხოლმე და ვიშველიებ კვლევას, სადაც არაერთი დამადასტურებელი ფაქტი არსებობს. ერთჯერადი მოწამლა კი არ აფუჭებს საქმეს. აღმოჩნდა რომ ყველა ეს საწამლავი, რომელიც არაბუნებრივია ამ მცენარეებისათვის, ნიადაგში რჩება და შემდეგ წელს ახალს დაუმატებთ და ის ძველიც გვხვდება. ამას ჩვენ ყოველდღე ვეხებით. აბა რა ვქნათ თემო? მოდით ახლა ვიფიქროთ ამაზე რა ვქნათ. ეს საკმაოდ სერიოზული და გლობალური საკითხია, ალბათ მთელ მსოფლიოში დგას ეს საკითხები და სწორედ თქვენ გინახიათ სხვადასხვა სუპერმარკეტებში აწერია საქმეს ბიოპროდუქტი, აწერია დაუშვათ უფრო დაბალი ხარისხის, ნაკლებად ხარისხიანი პროდუქტი, ნაწილობრივ დამუშავებული, ან დაუშვათ გენმოდიფიცირებული საკვები და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად ბიოპროდუქცია საკმაოდ ძვირი ღირს, ამიტომ სწორედ ჩვენთანაც უნდა იყოს მაქსიმალურად კონტროლებადი
გლეხმაც და ფერმერმაც კეთილსინდისიერად უნდა შეწამლოს იგივე თავის პროდუქცია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ყველაფერი გვინდა მოკლე დროში მივიღოთ მაქსიმალური შედეგი, ხო? შესაბამისად თუ გამოვიყენებთ კონტაქტური მოქმედება, მე ზუსტად არ ვერკვევი ამდენ აქცევოს როგორც კონტაქტური, ისე სისტემური მოქმედების შხამქიმიკატები, ხო? უნდა გამოვიყენოთ ისეთი შხამქიმიკატები, რომლებიც უფრო ნაკლებად დააზიანებს, ნაკლებად იქნება ამ დაუშვათ ნიტრატების, პესტიციდების შემცველობა კონკრეტულ საკვებ ნივთიერებაში და ნიადაგსაც ნაკლებად დააბინძურებს და შესაბამისად ასეთ ამ შემთხვევაში შეგვიძლია 10 ჯერადად გამოვიყენოთ მოწამვლა კონტაქტური მოქმედების, ანუ სისტემური როცა პირიქით იწოვება, ხო ეს პროდუქტი. ასეთ შემთხვევაში მაქსიმალურად ეს ხილი და ბოსტნეული იქნება უფრო დაცული. ეს უნდა იყოს ფერმერის კეთილსინდისიერებაზე, იმიტომ რომ ის რასაც თავის შულს არ შეთავაზებს, ამას ჩვენ ვერ კონტროლებთ სამწუხაროდ ექიმები, თუმცა სახელმწიფოს აქვს სპეციალური რეგულირება, ის არის სურსათის უნევლობას ეხება, მე როგორც ვიცი. მაგრამ მასშტაბები იცით მასშტაბი საკმაოდ დიდია. დიდია და იყო საუბარი, რომ შემოტანილი და ხილი და პროდუქტები უფრო ნაკლები რაოდენობით შეიცავდნენ, ვიდრე ზოგიერთ ქართული პროდუქციაც. ხო იყო ამაზეც საუბარი. ეს უნდა კეთილსინდისიერმა მეწარმემ შექმნას მაღალხარისხიანი საკვები და სწორედ ეს უნდა შეთავაზოს ბავშვებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, ეხლა ჩვენ ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად საუბრობთ ტყვიით მოწამვლაზე, ხო? იმიტომ რომ საქართველო მაინც ძველი ქვეყანაა, მაინც კერამიკასთან გვაქვს შეხება, მიწა დაბინძურებულია. ძველი მილები გვაქვს, ძველი რეზერვუარები გვაქვს. ძველი მილები გვაქვს, რა სახის ბენზინ პროდუქტები შემოგვაქვს, კაც მარიცის, ქალაქი პრაქტიკულად ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე. პროდუქტები, დახლები დგას პირდაპირ გზის სავალ ნაწილზე. გზის სავალ ნაწილზე იყიდება ხილი და განსაკუთრებით მაღალ ტემპერატურაზე. ასეთ შემთხვევაში ტყვიით მოწამვლა ჩვენ შეგვიძლია ზოგიერთ შემთხვევაში უფრო გავაღრმავოთ პაციენტთან, მაგრამ კიდე ერთხელ არ მინდა ეს პაციენტებიც და ხალხიც ესე გადავძაბოთ, რომ ტყვიით მოწამვლა ვითარდება იმ შემთხვევაში, როცა არ გვაქვს სრულფასოვანი ნუტრიენტული სტატუსი. ანუ თუ პაციენტი რკინით და კალციუმით არ არის გაჯერებული, ასეთ შემთხვევაში მე პრაქტიკულად ტყვიით მოწამვლა არ შემხვედრია. ტყვიით მოწამვლით განპირობებული კლინიკური გამოვლინებები, ხო? თუ პაციენტი სწორად იკვებება, მას არასოდეს არ განუვითარდება ტყვიით მოწამვლა და ტყვის მაღალი შემცველობა პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ყველამ გავიზომოთ და აღმოჩნდება, რომ ჩვენ ორგანიზმში ტყვია საკმაოდ მაღალი შემცველობით არის. მით უმეტეს ქალაქის პირობებში მცხოვრები ადამიანები. ქალაქის პირობებში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვჭირდება ქელატური მკურნალობა, ანუ გამომძევებელი თერაპია, იმიტომ რომ ამით პირიქით ჩვენ შეიძლება სხვა ორგანოები დავაზიანოთ, ხო? ეს არის საუბარი იმ შემთხვევაში, როცა გვაქვს ტყვის მწვავე და მძიმე მოწამვლები. მე პრაქტიკულად არ შემხვედრია ესეთი მოწამვლა. თუმცა ბოლო პერიოდში მაინც მოიმატა ისეთმა დაავადებებმა, ნერვული სისტემის დაავადებებმა, რომელსაც ახასიათებს სხვადასხვა გონებრივი განვითარების შეფერხებები, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ტყვიით ხანგრძლივი და ზოგადად მძიმე მეტალები იგულისხმება, არა მარტო ტყვია. მძიმე მეტალები და სწორედ აი ეს მავნე მინარევები და ბოსტნეულის და ხილის გაჯერება სწორედ ამ შხამქიმიკატებით პირიქით ტყვის შეწოვას უფრო აძლიერებს. და ამას ბიოპროდუქცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ღირს დაუშვოთ რაღაც კონკრეტული ენთანხა, ბიოპროდუქცია ღირს 5 ენთანხა. თუმცა უნდა ბიოპროდუქციის უნდა დაწონებულები ვიყოთ. ძალიან კარგი სიტყვა გამოიყენეთ თქვენ კეთილსინდისიერება და მე დავამატებდი ჩვენს მოქალაქეობრივ სიმწიფეს. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მოქალაქეობრივ პოზიციაზე, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი საუბრის თემა არ არის, მაგრამ ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი. როდესაც დედაშვილს ზრდის და კარგშვილს ზრდის, ეს არის მისი მოქალაქეობრივი პოზიცია და ეს არის მისი კეთილსინდისიერად მოხდილი ვალი ქვეყნის წინაშე. როდესაც ჩვენ გვევალება მიწა დავამუშავოთ და ამას ვაკეთებთ კეთილსინდისიერად, არა მარტო შემოსავალზე გათვლით, არამედ ადამიანების ჯანმრთელობაზე გათვლით. ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიცია და როდესაც ჩვენ კეთილსინდისიერად მოვიყვანთ და მივაწვდით სხვა ადამიანებს პროდუქტს, აი აქ არის ჩვენი მოქალაქეობრივი სიმწიფე გადამწყვეტი. კიდევ ერთი მაყურებელი, დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. 13 წლის გოგონას ხელის გულები უწითლდება, უხურს და მერე დროის რაღაც გარკვეული დღის მერე კანი ძრება. რა შეიძლება ეს იყოს და ბავშვი თვითონ უკავშირებს, როდესაც გამიოფლიანდებაო, მაშინ ხდება ეს ზამთარში ნაკლებად. ამ გაზაფხულზე შედარებით ნაკლებად დაემართა კიდევ, მაგრამ ისეთი ძლიერ აქერცვა და ისეთი ეს ახლა აქვს, ახლა დაეწყო ქალბატონო თუ მანამდე? გაუარა, ეხლა გაუარა და აი წინა გაზაფხულზე ჰქონდა შემოწმებაც უფრო ძლიერად ჰქონდა გამოხატული და ამ გაზაფხულზე ნაკლებად. კი ბატონო.
მადლობა შეკითხვისთვის. მოდით ვივარაუდოთ, რაც შეიძლება იყოს. ჩვენ ახლა დიაგნოზს არ ვსვამთ. ვივარაუდოთ, ანუ ხელის გულები ჯერ უხურდება, უწითლდება და შემდეგ განიძვრება. რა შეიძლება ეს უკავშირდებოდეს? ყველაზე მარტივი ეს შეიძლება იყოს, რაც ქალბატონმა ბრძანა, თქვათ, ჭარბოუფლიანობასთან დაკავშირებული მდგომარეობა. შეიძლება იყოს პირიქით კანის გამოშრობა, რომელიც ოფლიანობა ამ შემთხვევაში როგორც კომპენსატორული რეაქცია შეიძლება იყოს. რა შეიძლება კიდევ ვივარაუდოთ? შეიძლება ვივარაუდოთ რაღაც ნერვული სისტემის ვაგოტონიური ტონუსის ვიჭარბე, შეიძლება იყოს რაღაც პერიფერიული, ეგრეთ წოდებული რეინოს სინდრომის მსგავსი კლინიკა, თუმცა ეს საკმაოდ ძნელია ამის დიფერენცირება, არ შეიძლება არც არაფერი არ იყოს და თავისით რაღაც ასაკთან ერთად, პუბერტატულ პერიოდთან ერთად თავისით უკვალოდ გავიდეს. ან შეიძლება იყოს რაღაც ავიტამინოზი, როგორც B, ისე A ჯგუფის ავიტამინოზები შეიძლება და მაინც მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ეს პრობლემა კვებითი ან სხვადასხვა მიკროელემენტების დამატებით თუმცა უნდა განსაზღვროთ რა მიკროელემენტები გვჭირდება. აქ ეხა რაღაც ღრმა კვლევა არ ამგონია რომ დაჭირდეს, თორე ესეთი პრობლემა საკმაოდ ხშირია, ჰიპერჰიდროზით, ეს მაინც ალბათ უკავშირდება პრეპუბერტატულს, ანუ ეგრეთ წოდებულ გარდატეხის ასაკს. საკმაოდ სასურველია რაღაც ენდოკრინოლოგიური ტესტებით ჩატარებად დაგვჭირდეს და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ალბათ უკვალოდ გაივლის. დიახ, და მე ასეთ შემთხვევაში ვისარგებლებდი შემთხვევით და გეტყოდით, რომ 13 წლის ბავშვი ჯერ კიდევ პედიატრის კომპეტენციას განეკუთვნება, ამიტომ კარგი იქნება თუ პედიატრი თვალს შეავლებს. ჩვენ ახლა თქვენი მონათხრობით მსჯელობთ და როდესაც დაინახავს პედიატრი სინამდვილეში რა ხდება იმ ხელის გულებზე, რაც თქვენ აღწერეთ, შეიძლება უფრო საქმიანი და უფრო კონკრეტული იყოს ის რეკომენდაცია, რომელსაც ის მოგცემ. ჩვენ ახლა სიახლის ბლოკი გვაქვს და ძალიან აქტუალურია ის თემა, რომელიც ამ სიახლის ბლოკში შეიძლება მოისმინოთ და ნახოთ. ჩვენ ძალიან გვიყვარს ტექნოგენური პროდუქტები და ეს წარმოუდგენელიც არის სხვაგვარად რომ იყოს 21 საუკუნის ადამიანები ვართ. ძალიან აქტუალური არის საუბარი რაფინირებულ პროდუქტებზე და თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენი გადაცემა ყოველთვის რაფინირებული პროდუქტების სიფრთხილით გამოყენებისკენ მოგიწოდებთ 10 წლის მანძილზე. თუმცა ასევე სიფრთხილით მოგიწოდებთ მე ყოველთვის ეგრეთ წოდებული instant, ანუ ხსნადის, მყისიერად ხსნადი პროდუქტების გამოყენებაზე. პროდუქტები, რომელსაც მდუღარეს დაასხამთ და მზად არის. ფხვნილები, რომელსაც მდუღარეს დაასხამთ და თქვენს თვალწინ მომენტალურად გაიხსნება. ყველა ეს პროდუქტი შეიძლება იყოს გარკვეული რისკის მატარებელი და კვლევა, რომელიც ჩატარდა გულსისხლძარღვთა სისტემის პათოლოგიებთან კავშირში, მე ვფიქრობ, გუგლს არ დაგტოვებთ, მოდით ერთად ნახოთ სიახლის ბლოკი. მყისიერად მომზადებული საკვები ქალებში გულის დაავადებების განვითარების რისკს ზრდის. ჰარვარდის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სკოლა ახალი კვლევის შედეგს აქვეყნებს. გაირკვა, რომ ქალებს, რომლებიც მუდმივად მოიხმარენ ატრიას, ანუ მოხარშულ ცომს, საზოგადოებაში ცნობილს როგორც ეგრეთ წოდებული ლაფშა, ხშირად აღენიშნებათ მეტაბოლური სინდრომი, ასევე იმატებს ქოლესტერინის დონე ორგანიზმში. გაზრდილია მაღალი არტერიული წნევის, სიმსუქნის, შაქრიანი დიაბეტის და გულის დაავადებების განვითარების რისკი. მკვლევარებმა სამხრეთ კორეაში მცხოვრები 10711, 19-დან 64 წლამდე მოზრდილის მონაცემი შეისწავლეს. მსოფლიოში სამხრეთ კორეას სწრაფად მოსამზადებელი პროდუქტების მოხმარებით ერთ-ერთ პირველ ადგილზეა. მეცნიერები ორ ჯგუფს აკვირდებოდნენ, ერთი მათგანი ტრადიციულ ეროვნულ კერძებს მიირთმევდა, მეორე ნაწილი კი დამუშავებულ საკვებს, მათ შორის ხორცს და ეგრეთ წოდებულ ლაფშას. აღმოჩნდა, რომ ექსპერიმენტში მონაწილე მეორე ჯგუფის ქალებში მამაკაცებთან შედარებით მეტაბოლური სინდრომის განვითარების ალბათობამ 68%-ით მოიმატა. ნუტრიციოლოგიისა და ეპიდემიოლოგიის პროფესორი, კვლევის ხელმძღვანელი ფრენკ ჰუ აცხადებს, რომ მსგავსი პროდუქტის თვეში ერთხელ ან ორჯერ მოხმარება საფრთხეს არ შეიცავს, თუმცა ყოველდღიურ რაციონში მისი ჩართვა ჯანმრთელობას აუცილებლად დააზიანებს. მყისიერად მომზადებულ საკვებში ნატრიუმის მაღალი მაჩვენებლის არსებობა ისედაც აშკარაა, თუმცა მთავარ პრობლემას არა ეს ფაქტი, არამედ თავად ეგრეთ წოდებული ლაფშა წარმოადგენს. პროდუქტთან დაკავშირებით მეორე კვლევაც ჩატარდა.
ჰარვარდის უნივერსიტეტის მასაჩუსეტსის ცენტრალური კლინიკის კუჭნაწლავის კვლევის ლაბორატორიის ხელმძღვანელმა ბრადენ გუომ სპეციალური ხელსაწყოს საშუალებით ეგრეთ წოდებული ლაფშის მონელების სტრუქტურა შეისწავლა. კონსერვანტი TBHQ, რომელსაც დამუშავებული პროდუქტი ცხიმების შესანახად შეიცავს, მისი მონელების პროცესს ართულებს. კონკრეტული კონსერვანტის სხვა უამრავი მავნე ინგრედიენტიდან ერთ-ერთია, რომელიც დამუშავებულ საკვებში უხვადაა. სპეციალისტების რეკომენდაციაა მოსახლეობამ გაითვალისწინოს კვლევების შედეგები და მინიმუმამდე დაიყვანოს მსგავსი პროდუქტების მოხმარება. თქვენ შეიძლება მოგეჩვენათ, რომ ეს ეთნიკურად ჩვენ არ გვეხება ეს პროდუქტები. მე მინდა მშობლებს გთხოვოთ ყურადღება ძალიან ბევრ ბუფეტში, კვების ობიექტში, რომელიც არის სასკოლო დაწესებულებაში და შეიძლება ეს იყოს ბაღის პირობებშიც, მე არ ვიცი, ამას ვერ ვამტკიცებ, თუმცა სკოლის ბუფეტებში ეს ჩემი შვილების გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, ხშირად არის ხოლმე ასეთი პროდუქტები, შეიძლება მოყვებოდეს პაკეტი ცუნელებიც კი, ანუ გასახსნელი საკმაზი და ბავშვებს უყვართ ეს პროდუქტები, ნახევრად უმსაც აკნატუნებენ ხოლმე, რაც როგორც თქვენ თავად მოისმენთ, საკმაოდ მაღალი საფრთხის შემცველია თუ სისტემატურად ვიყენებთ. მე ხაზგასმით მინდა გითხრათ, ჩვენ არასოდეს ვამბობთ პროდუქტზე, კატეგორიულად უარყოფით კონტექსტში და არ ვამბობთ, რომ საერთოდ ამოვიღოთ ხმარებიდან. ლაპარაკობთ, შევზღუდოთ მათი გამოყენება და ამ შემთხვევაშიც ეს გვაქვს მხედველობაში. თუ ლაპარაკობთ ყველაზე მავნე პროდუქტის ხანდახან გამოყენებაზე, ამის განეიტრალება ორგანიზმს შეუძლია, მაგრამ თუ ლაპარაკობთ სისტემატურ გამოყენებაზე, ეს ძალიან სახიფათოა. ჩვენ დაუბრუნდეთ კვების ჰიგიენას, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენი თემა არის ჰიგიენა და ის ჯანმრთელს ნიშნავს ბერძნულად. შესაბამისად, კვება ჯანმრთელი ბავშვებისთვის, როგორი უნდა იყოს და რამდენად მნიშვნელოვანია ამის გათვალისწინება. მე რამდენიმე საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას და ჩამერთეთ ბატონო თემურ. 3 გასაღები, რომელსაც პირადად მე ყოველდღიურად გთავაზობთ. ეს ეხება ყველა ასაკის ადამიანს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბავშვების შემთხვევაში. ეს გახლავთ რეჟიმი, ეს გახლავთ ულუფა და ეს გახლავთ რაციონი. ანუ 3 უნივერსალური გასაღები, რომელსაც შეიძლება თავმობეზრებით უკვე 10 წლის მანძილზე ვიმეორებ. რეჟიმი, რომელიც არ დადეგების მიუხედავად არ უნდა დაარღვიონ ბავშვებმა და ბავშვს არ უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ გამოიძინებს 12 საათამდე და შეიძლება 2 საათზე ისაუზმოს პირველად, ეს არ არის სწორი. ასევე ბავშვს არ უნდა ქონდეს განცდა იმის გამო, რომ დღე გაგრძელდა და შეიძლება 12 საათზე ივახშმობს ღამით. რეჟიმის შენარჩუნება ეს არის გასაღები იმისა, რომ ადამიანს ნორმალური ცხოველქმედების რიტმი შეუნარჩუნოთ, გავითვალისწინოთ მისი ბიოლოგიური საათი, ანუ დავტოვოთ ორგანიზმი კარგ რიტმში. ულუფა, რომელიც მნიშვნელოვანია დავიცვათ, მათ შორის ბებოებმაც, თუ თქვათ არ დადეგების პერიოდში ბებიებთან გადაინაცვლეს ბავშვებმა, არ დააძალოთ პატარებს, მოაპრიალონ თებში თქვენი შერჩეული დოზის და ულუფის შესაბამისად, იმიტომ რომ შეიძლება ბებოს ცოტა მეტი მოუვიდეს, უფრო მეტი გაიმეტოს შვილიშვილისთვის და ასეთი ჩვევა აპრიალოს თებში ბოლომდე დიდი ულუფის შემთხვევაშიც კი შეიძლება დამთავრდეს ჭარბიწონით და სიმსუქნით. და მესამე რაციონი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, რა პროდუქტები გამოვიყენოთ. ჰიგიენის თვალსაზრისით კიდევ მაქვს რეკომენდაცია. თემო, რამდენად ეთანხმებით ამ მიდგომას და მოდით სწორედ ბავშვთა ჰიგიენის ჭრილში და ბავშვთა კვების საზაფხულო რეკომენდაციების ჭრილში გავაგრძელოთ. ბატონო, რა პროდუქტები გამოვიყენოთ აუცილებლად, რა ნივთიერებებზე მოვამზადოთ, როგორ მოვამზადოთ ეს პროდუქტები და გარდა ამისა, როგორ მომზადებული შევთავაზოთ ეს ბავშვი. აი ჩვენ საუბრობთ, რომ ტყვით მოწამლაზე ან სხვადასხვა მძიმე მეტალებით მოწამლაზე აუცილებელია სწორედ ამ კვების რეჟიმის, ანუ ეგრეთ წოდებული თუ დილის რომ საათზე მიიღოს დაუშვათ სადილი, სამხარი, ვახშამი, საუზმე და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, თუ სწორედ საუზმე დროს უფრო მეტად ხდება რკინისა და კალციუმის რაოდენობის და სხვა მიკროელემენტების შეწოვა და სწორედ ეს რკინა და კალციუმი აგვაცილებს ტყვით მოწამვლას. ანუ რძის ნაწარმი გამოვიყენოთ მაგალითად, ხო? რძის ნაწარმი გამოვიყენოთ და აუცილებლად
გამოვიყენოთ თერმულად სწორად დამუშავებული საკვები პროდუქტები, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში გადამწვარი პროდუქტები ან არასწორად მომზადებულმა პროდუქტებმა შეიძლება გამოგვიწვიოს სწორედ ნაწლავთან გახშირებული ინფექცია, გამოქმედება ან სხვადასხვა ნაწლავური ინფექციები. და თქვენ აღნიშნეთ აუცილებელია დიდი რაოდენობით ხილისა და ბოსტნეულის გამოყენება, განსაკუთრებით სეზონურად მისი გამოყენება, სეზონური ხილის და ეს აუცილებლად უნდა იყოს მომზადებული დიდი წყლის ჭავლის ქვეშ უნდა იყოს დაახლოებით 9 საათის განმავლობაში მოთავსებული, უნდა იმისათვის რომ სწორედ ეს პესტიციდები, სხვა ის მავნე ნივთიერებები მაქსიმალურად მოვაცილოთ მათ, თუ დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში გამდინარე არარეზერვუარულ წყალში მოვათავსოთ ეს მავნე და შხამიანი ნივთიერებები, რაც ეგრეთ ბატონმა აღნიშნა, მაქსიმალურად შეიძლება გამოვაძელოთ ამ ჩვენ კონკრეტული საკვები ნივთიერებებიდან, საკვები პროდუქტებიდან. მე ვისარგებლებ შემთხვევით, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ბავშვებისათვის ულუფის გამზადებაზე, ეგრეთ წოდებული კონტეინერების გამოყენებაზე. მე საგანგებოდ მინდა გთხოვოთ, თუ თქვენ გადაწყვეტეთ ლაშქრობაში წასვლა, ერთჯერადი ჭურჭლის გამოყენება, ძალიან ფრთხილად იყავით პატარებთან. არასოდეს ანდოთ მათ აი ასეთი ტიპის პლასტმასის ჭურჭელი. ერთჯერადი ჯერერთი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ის გამოიყენეთ და გადაყარეთ. მაგრამ ცხადია არა გარემოს დაბინძურებით. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ პატარებზეა ლაპარაკი, ასეთი ჭურჭელი არ არის მდგრადი და ნუ მისცემთ საშუალებას, რომ თვითონ დამოუკიდებლად გამოიყენონ, შეიძლება რომელიმე ფრაგმენტი ამ ჭურჭლიდან აღმოჩნდეს ბავშვისათვის მექანიკური დამაზიანებელი. და გარდა ამისა, თუ თქვენ გაქვთ ჭურჭელი, რომელიც ასევე ერთჯერადი გამოყენების იყო, რასაკვირველი არსებობს ეგრეთ წოდებული საკვები პლასტმასა, ანუ პლასტმასის ჭურჭელი, რომელიც შეიძლება იყოს კონტეინერად მრავალჯერადი გამოყენებისთვის, მაგრამ თუ ლაპარაკია ერთხელ გამოყენებულ პლასტმასის ბოთლზე, ერთხელ გამოყენებულ პლასტმასის ერთჯერად გამჭვირვალე კონტეინერებზე, ის არ შეიძლება გარეცხოთ და რამდენჯერმე გამოიყენოთ, ეს საშიშია ბავშვის ჯანმრთელობისათვის. მე აღარაფერს ლაპარაკობ წყლის გამოყენებაზე, ჩვენ ახლა ვიქტორინა გვაქვს, რომელიც ასევე შეგახსენებთ, ცხადია ბავშვების შემთხვევაში და არა მარტო ბავშვების შემთხვევაში, როგორ უნდა დავიცვათ საკვები პროდუქტების უსაფრთხოება და შემდეგ დავბრუნდებით, რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. პარაზიტული დაავადებების თავიდან ასაცილებლად. თუ სახლში ცხოველი გყავთ, აუცილებელია ცხოველის აცრა, პარაზიტების და ჭიების საწინააღმდეგო მკურნალობა, მკაცრი ჰიგიენის დაცვა. ყურადღება მიაქციეთ ბავშვებს და აუცილებლად დაბანეთ ხელები. პარკში ან ეზოში სილაში თამაშის, ცხოველის მოფერების შემდეგ. ყოველთვის კრიტიკულად შეაფასეთ საკვები პროდუქტების ფერი, სუნი, გემო, კონსისტენცია. საეჭვო შემთხვევაში არ გამოიყენოთ საკვებად თერმულად დაუმუშავებელი ხორცი ან თევზი, თერმულად დაუმუშავებელი ლორი ან შაშხი, აუდუღარი რძე, ჭყინტი ყველი. უსაფრთხოებისთვის დაიცავით წესები. არ შეინახოთ ერთად დაბინძურებული და გარეცხილი პროდუქტები. სხვადასხვა პროდუქტის დასამუშავებლად გამოიყენეთ ცალ-ცალკე დაფა და დანა. კვერცხი გამოყენებამდე გარეცხეთ თბილ წყალში. არასოდეს დააგემოვნოთ უმი ხორცის ფარში. ბოსტნეული და ხილი გულმოდგინედ გარეცხეთ გამდინარე წყალში. მწვანილი, სალათის და ისპანახის ფურცლები ძლიერი დაბინძურების შემთხვევაში 15-20 წუთით მარილ წყალში დააყოვნეთ. შემდეგ გამდინარე წყალში გარეცხეთ. მიირთვით ყველი მოხარშული ან მარილ წყალში ნადები არანაკლებ 2 თვისა. ციცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ასეთ შემთხვევაში თქვენ თუ ითვალისწინებთ ჩვენს რეკომენდაციებს, თამამად შეგიძლიათ თქვა, დიახ, თქვენ მე ავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორც ჩვენი კამპანიის ნაწილმა და რაც თავია ჩვენმა თანამოაზრემ და ყველა იმ ადამიანმა, ვინც ჩვენს გადაცემას სისტემატურად უყურებს, იცის, რომ მინის ბოთლი უფრო სასარგებლოა ვიდრე პლასტმასის ბოთლი, რადგან ის არ შეიცავს ბისფენოლს და ამავე დროს ნაკლებად აბინძურებს გარემოს. ისევე როგორც ქსოვილის ჩანთა, ეს არის უფრო მეტად უსაფრთხო
ჩვენი ჯანმრთელობისათვის და გარემოსთვის ვიდრე პოლიეთილენის პარკი, რადგან ორივე არის ბიოდეგრადირებადი მასალა, ასევე ხის კოვზი, რომელიც თავიდან აგვაცილებს კედლის მომზადების დროს აუცილებელი საკვები ნივთიერებების ან ნუტრიენტების დაკარგვას და თიხის ფიალა ძალიან კარგი საშუალება დოზირებისათვის, არა მარტო ზრდასრულების, არამედ ბავშვების შემთხვევაშიც. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ დღევანდელი გადაცემის ამოცანაზე, ჩვენ დაავადებები, სამედიცინო პრობლემები ჰიგიენას დაუკავშირებთ. რატომ? ბატონო, რა თქმა უნდა, უფრო მარტივია დაავადებების მართვა ჰიგიენიდან, შესაბამისად, თუ დავიცვათ პირად ჰიგიენურ ნორმებს, როგორც ოჯახში, ისე სკოლამდელ დაწესებულებებში, რადგან ჩვენ ბავშვებზე ვსაუბრობთ, დღეს მაინც მაქსიმალურად მაღალ პროცენტში თავიდან ავიცელებთ ამ ბევრ დაავადებას. ეს იქნება ელემენტარულად ბავშვების ნაკლებ გაცდენილი დღეები, მშობლების ნაკლებ გაცდენილი დღეები, შესაბამისად ფინანსური უფრო მეტი კეთილდღეობა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მატერიალური დანახარჯებიც გვაქვს ბავშვის მოვლაზე, რა თქმა უნდა ის იქნება როგორც მედიკამენტოზური, ისევე როგორც გაცდენილი დღეები მშობლის ან ბავშვის, შესაბამისად მათი ანაზღაურება უფრო მაღალია და როგორც მოგხსენება, ჯანმრთელობა თავის მხრივ მოიცავს ფიზიკურ, სოციალურ და მატერიალურ კეთილდღეობას. შესაბამისად, თუ ეს ყველაფერი ერთად იქნება, სულიერ კეთილდღეობას უკაცრავად, თუ ყველაფერი ერთად იქნება და სწორად გამოიყენებთ ამ ჰიგიენურ ნორმებს, მაქსიმალურად მაღალ პროცენტში მივიღებთ გამოჯანმრთელებულ მოსახლეობას. ეს იქნება როგორც კიდევ ერთხელ როგორც პირადი ჰიგიენური, ისე სკოლა საყოფაცხოვრებო ჰიგიენა, სკოლამდელი ჰიგიენა, ისევე ქალაქში არის პრაქტიკულად კატასტროფული, აი აქ კეთილსინდისიერებაზე იყო საუბარი და ადამიანმა ხე არ უნდა მოჭრას და იმ ხის ადგილას სახლი არ უნდა ააშენოს და მთა არ უნდა დაანგრიოს და რაღაც დაწესებულება არ უნდა ააშენოს. ეს არ არის აუცილებელი, რომ ვიღაცა აკონტროლდეს. ეს პირადად ჩვენში უნდა იყოს და ნებისმიერი ბიზნესმენი უნდა იყოს კეთილსინდისიერი. კეთილსინდისიერად უნდა მოამზადოს ეს საკვები პროდუქტი, კეთილსინდისიერად უნდა აწარმოოს ნებისმიერი თავისი პროდუქცია და ჩვენ მაქსიმალურად რაც შეგვიძლია კონტროლის როგორც სახელმწიფომ, ასევე სამედიცინო პერსონალმა ეს ჰიგიენური ნორმები შევთავაზოთ ჩვენ პაციენტებს და ჩვენ მშობლებს. და ვიდრე დაგემშვიდობებით, მინდა რომ მოვასწროთ ერთი წინადადებით უთხრათ მაყურებელს სეზონური პრობლემების წინაშე, რა თქმა უნდა, ყველა სეზონის წინ არის საზოგადოება და განსაკუთრებით მშობელი. მოდით კიდევ ერთხელ გავახსენოთ, რომელი პრობლემების მიმართ უნდა იყოს ხიზლად, რამდენიმე დაავადება, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური იქნება, უბრალოდ დაგვისახელეთ მოკლედ. ბატონო, ეს არის როგორც ნაწყავთა ვირუსული ინფექციები, ისევე ცალკე ენტეროვირუსული ინფექციები, კანის სხვადასხვა ბაქტერიული დაზიანებები, სხვადასხვა სტრეპტოკოკული ინფექციები, როგორც პირის ღრუს, შესაბამისად პირის ღრუს ჰიგიენა აბსოლუტურად ცალკეა. სწორედ პირის ღრუს და კვებით ჰიგიენიდან იწყება სწორედ ეს უამრავი დაავადება და მაქსიმალურად სეზონურ პირობებში ჩვენ მაქსიმალურად უნდა ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის მეგობარი და ბავშვების დიდი მეგობარი ბატონი თემურ მიქელაძე პედიატრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და თქვენი თხოვნით ბავშვთა და მოზარდთა ჰიგიენაზე ვსაუბრობდით. ჩვენ ხვალ შეხვდებით ერთმანეთს და ვეცდებით დეტალურად ვისაუბროთ, რა სიახლე გვაქვს C-ჰეპატიტის მართვაში და თქვენ წარმოიდგინეთ, რა შედეგები გვაქვს, მით უმეტეს მაშინ, როდესაც კიდევ არაერთი შესაძლებლობა გაჩნდა იმ ადამიანების დასახმარებლად, რომელთაც აქვთ ეს დიაგნოზი. ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის ღირსებას გისურვებთ. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჯება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწავთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 150 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. იცი რა არის ინსულტი? და რა შედეგები აქვს ადამიანის ჯანმრთელობისთვის? ინსულტი თავის ტვინში სისხლის მიმოქცევის მწვავე დარღვევაა, რაც აზიანებს ტვინის ქსოვილს, იწვევს მძიმე უნარშეზღუდულობას ან სიკვდილს. დაიმახსოვრე ინსულტის 3 ნიშანი და იჩქარე თუ რომელიმე შენიშნე. S. სისუსტე კიდურებში. A. ასიმეტრიული სახე. M. მეტყველების დარღვევა. I. იჩქარე. პაციენტის გადასარჩენად იმოქმედე სწრაფად. დარეკე 112-ში. ის რაც გვაერთიანებს
14 ივნისიდან 15 ივლისის ჩათვლით. დიდი საფეხბურთო ზეიმი. პლანეტის ყველაზე დიდი სპორტული სანახაობა. ცხელი საფეხბურთო ზაფხული. პირველ არხზე. 20 წამში გაირკვევა ჩემი რუბრიკა ავაჰმე გადარჩება თუ არა? ამ კვირაში ნახავთ ვულკანიზაცია. პასუხია ინდიელი. პასუხია ლურჯი. დაგრევა. აზარტული, შარი ვერ მოგდეთ? ხიარული და მომგებიანი გეიმ შოუ. თამაში, რომელიც ყველას აერთიანებს. პასუხია დაუპანდი. ოჩახ. პასუხია აბაბუდა. უყვარს კომიქსები როგორც ჩანს. ორშაბათს, სამშაბათს და პარასკევს. მარტივი ლოგიკა. საღამოს 8-ზე. პირველ არხზე. 5 ივნისი, 22 საათი. პირველი არხის ეთერში. პირდაპირი რეპორტაჟი ლუქსემბურგიდან. საერთაშორისო ამხანაგური მატჩი ფეხბურთში. ლუქსემბურგი, საქართველო. 5 ივნისს, 22 საათზე. გულშემატკივრობთ საქართველოს პირველ არხზე. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევით ორმაგდება თქვენი ინსულტის განვითარების რისკი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. მადრიდის მთავარი საავადმყოფოს ქირურგიულ განყოფილებაში მთავაზობენ სამსახურს. გაუგიათ რა ოპერაცია გავუკეთე დონია ფრანცისკას და უნდათ ექიმთა გუნდის წევრი გავხდე. ეს ღაპრული ამბავია. ერთადერთი ექიმი ქალი ვიქნები. მარტო იმ განყოფილებაში კი არა, მთელ საავადმყოფოში. იცი ყველაზე მეტად რა მაცოფებს. ქუჩიდან წამოგიყვანე, მაწანწალა ძაღლივით. იმისთვის მოგეცი სამუშაო, რომ ჩემ ცოლთან გაგება რომანი. წოხარ. ძალიან წოხარ, დონ მანუელ. დავნანობ. ასე მიხდი მადლობას. უნდა ანგარიში გაესწორებინა იმისთვის, ვინც ჭრილობა მიაყენა. მაპატიეთ. ხელიდან გამიცურდა. რა ხელმარცხნიანი ხარ დაო. ალბათ ვიღაცასთან მართლა ჰქონდა ანგარიში გასასწორებელი, მაგრამ ჩვენ აქ არაფერ შუაში ვართ. სახელი გითხრათ? არაფერი უთქვამს. იმის გარდა რომ აქ ვიღაც უნდა ენახა. მაშინ ვერაფერი დაგეხმარებით. გარდა იმისა რომ გარდა რა. იმ დღეს თქვენმა ძმამ 3 ტოლჩა ღვინო დალია. ენა გაეხსნა და მოგზაურობაზე დაიწყო ლაპარაკი. მერე ლიქიორი დაამატა და უცებ გადაწყვიტა წასვლა. ისე არ წავიდო და ჩვენთვის რომ არ ეთქვა. თქვენი ძმის ხასიათი უკეთ გეცოდინებათ. მე ის ვიცი რომ აქედან გავიდა და აღარ დაბრუნებულა. ეთანხმებით გამოძიების შედეგს. ინსპექტორმა რამდენიმე კვირა იმუშავა, მთელი სოფელი თავდაყირა დააყენა. ბოლოს კი ის გამოგვიცხადა, რაც მანამდეც ვიცოდით. საწყალი დონია აკე და ფანჯრიდან გადმოვარდნის შედეგად დაიღუპაო. გაწყობთ ეს პასუხი? ხომ დათანხმდები? არ ვიცი. ჯერ კარგად უნდა ვიფიქრო. ტრისტან შეიძლება არ ესიამოვნოს. პირიქით შენი თიამაყებს. არაფერი უთხრა, გთხოვ. თანხმობა პუენტები ეხოდან წასვლას ნიშნავს, რაც ჩემთვის ადვილი გადასაწყვეტი არ არის. ნუ გეშინია, სამარე ვარ. ერთი პირობით გაჩუქების სიცოცხლეს. გისმენთ. დღეიდან ყველაფერს გააკეთებ, რასაც გეტყვი. პატიოსანი სიტყვა მომეცი, თუ ცოტა პატიოსნება მაინც ჩერჩა. ან პირობა? ან სიკვდილი. კარგი, მითხარით რა უნდა გავაკეთო. მოვადრო და გეტყვი. ახლა კი მომშორდი აქედან. ხვალ შენ გააღებ აფთიაქს. შეგიძლია გამაგდო, მაგრამ ამ საქმეზე თვალის დახუჭვას ვერ მომთხოვ. ის მინდა რაიმონდო.